მეურნეობა. ხომ არ მოდიან აქ სხვა მხარდამჭერებიც? არა, თავიდან გაგვიწერეთ. ინფორმაცია რაიმე ექსესთან დაკავშირებით არსებობს ამ დროისთვის? არა. უბრალოდ ხვე გადაწყვეტეთ, რომ ეს ამ დროისთვის. ეგ მხოლოდ პრევენციის მიზნით არის ამდენი პოლიცია? მხოლოდ პრევენციის მიზნით არის ამდენი პოლიციელი აქ მობილიზებული თუ რაიმე ინფორმაცია გაქვთ? არა, პრევენციის მიზნით. რაიმე საქმის დაპირისპირება რო არ მოხდეს. ისაც პოლიციები წვალენ, უფალოშები წვალენ, უფალოშები წვალენ.